ხელშეკრულება საქართველოსთან მიხეილ სააკაშვილმა გლდანში მოსახლეობასთან შეხვედრისას ახალ პროგრამაზე ცისაუბრა, რომელიც პრეზიდენტის დავალებით მართველმა პარტიამ შეიმუშავა. ნაციონალური მოძრაობის მთავარი სლოგანია მეტი სარგებელი ხალხს. შეხვდა ბანკი დამსაქმებლების, აი იმ დღეს მე და ვანომერაბიშვილი თვით, სადაც თბილისში არის, სადაც 6000 სამუშაო ადგილი, ეხა დაუკავებელი. აქ არის დაზღვევა, 100% ჩვენი მოქალაქეები იქნებიან დაზღვეულები. აქ არის სოფლის მეურნეობაში თელი რიგი ამბები, მათ შორის საქართველოში არ უნდა დარჩეს მოუხნავი მიწა. 90000 ჰექტარი უნდა მოიწყას და გამოშავდეს, 2000 ჰექტარი ტრაქტორი დამატებით ამისთვის უკვე შეკვეთილი გვაქვს.